კიდევ ერთ საინტერესო სიახლეზე ვისაუბრებთ. ახლა საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციამ YouTube-თან გააფორმა სალიცენზიო შეთანხმება. შეთანხმება გულისხმობს იმას, რომ ნაწარმოებების განთავსებისთვის YouTube-ის მიერ გადახდილი იქნება საავტორო ჰონორარი და ავტორები ნახავენ ფინანსურ სარგებელს ამ შეთანხმებაზე და კიდევ ერთ საინტერესო პროექტზე, რომელსაც გვთავაზობს ასოციაცია. ვისაუბრებთ მის თავმჯდომარესთან ერთად, გიგა კობალაძე არის სტუდიის სტუმარი. მოგზანდით, გიგა. გამარჯობა. მადლობა რომ გსტუმრობთ. მადლობა. და გიგა, პირველ რიგში დავიწყეთ საუბარი სწორედ ამ შეთანხმებაზე და იმ შესაძლებლობაზე, რომელსაც იწყება ეს ავტორებისთვის ასოციაციაში გაწევრიანებული ავტორებისთვის. კი ბატონო, პირველ რიგში აღნიშნავ იმას, რომ შეთანხმებას საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდი უძღოდა წინ, დაახლოებით წელიწადზე მეტია. ამაზე ვისაუბრებთ დეტალურად. რაც ჩვენ მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ და დაახლოებით 10 დღის უკან მოეწერა ოფიციალურად ხელი. ამ შეთანხმებას რამდენიმე კუთხით აქვს შედეგი და ექნება შედეგი. პირველი ეს ბუნებრივია, გახლავთ ის, რომ საზოგადოებრივი ცნობიერება ამაღლდება ჩვენს ქვეყანაში, რაც ძირითადი პრობლემაა საავტორო უფლების დაცვის კუთხით. მეორე, ეს არის საერთაშორისო იმიჯი, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ საავტორო უფლებების კუთხით და ეს იმიჯის ბუნებრივია გაუმჯობესდება. მესამე, ძალიან მნიშვნელოვანია არის ის, რომ ყველა ავტორი, რომლის ვიდეოც, აუდიოვიზუალური ნაწარმოები, მუსიკალური ნაწარმოები აიტვირთება YouTube-ზე, YouTube-ი ამაში კონკრეტულ თანხას იხდის, კონკრეტულ ჰონორარს იხდის, რომელიც შემდგომში ჩვენი ასოციაციის მეშვეობით უნაწილდება ავტორს. განაწილება ხდება იმ ინტენსივობის მიხედვით, იმ პროპორციით, რა ინტენსივობითაც განთავსდება და ნახვა ექნება ამა თუ იმ ვიდეოს. გიგა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, 2016 წელს დაიწყო მოლაპარაკებები, გრძელდებოდა ერთი წლის განმავლობაში. საინტერესოა, რა პირობებს გვთავაზობდნენ, რა კრიტერიუმები უნდა დაგვეყოფილებინა ჩვენ და 2016 წლამდე რატო არ მოხერხდა ამ თემაზე მუშაობა? საკმაოდ რთულია ასეთ დიდ კომპანიასთან მოლაპარაკება, რომელიც სოფლიო დონის კომპანიაა და გლობალური. და მე მაგალითისთვის შემიძლია გითხრათ, რომ მხოლოდ 2016 წლის ბოლოს შეძლო მაგალითად გერმანიამ გაეფორმებინა მსგავსი ასეთივე ხელშეკრულება და მას წინ უძღოდა 7-წლიანი მათ შორის სასამართლო დავა. დასავლეთ ევროპის ქვეყნებშიც კი არის დარჩენილი ქვეყნები, სადაც არ არის ჯერ YouTube-ი დალიცენზირებული და ჩვენ ვართ ერთ-ერთი პირველები პოსტსაბჭოთა სივრცეზე, ვინც მოახერხა ეს და გააკეთა. ძალიან ბევრი წვრილმანი, ძალიან ბევრი დეტალი განვიხილეთ და სწორედ ამან წაიღო დრო. ყველა დეტალს, ყველა წვრილმანს ისინი უყურებენ ძალიან სკრუპულიოზურად და აფასებენ იმას, თუ რამდენად მოხდება საქართველოში, რამდენად ინტენსიურად მოხდება საქართველოს მხრიდან ამ ნაწარმოებების განთავსება, რამდენად დაცულია ზოგადად საავტორო უფლებები და როგორ ფუნქციონირებს ეს მექანიზმი ჩვენს ქვეყანაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში შედეგი პოზიტიური გვაქვს და მე იმედი მაქვს, რომ ყველა ავტორი ამისგან, მე აქ საუბარი არ არის დიდ მოცულობაზე, ჰონორარის, მაგრამ თვითონ ფაქტი იმისა, რომ ამ წყაროდანაც მატერიალურ სარგებელს ნახავს ავტორი, ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია. გერმანიას თუ გავითვალისწინებთ, სწრაფად მეგვიღია შეთანხმება. ხო, არამარტო გერმანიას, ძალიან ბევრ სხვა ქვეყანასაც, მათ შორის სკანდინავიის ქვეყანასაც გაუჭირდათ, თუმცა არიან საფრანგეთსაც მათ შორის. ნუ პოსტსაბჭოთა სივრცეში რუსეთი და უკრაინა ერთადერთი, ვისაც აქვს უკვე ეს ლიცენზია და მათაც რამდენიმე წლის უკან მოახერხეს. და როგორც თქვით, გიგა, არის ეს ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი. საინტერესო, პირველ რიგში ვისაუბროთ იმ ავტორებზე, რომლებიც მიიღებენ ამ ჰონორარს. როგორ მოხდება, ვთქვათ, ეს უკვე ასოციაციის წევრი ავტორები, რომლის თქვათ ნაწარმოებებიც უკვე განთავსებულია YouTube-ზე, ისინი არ განიხილება, ხო? ამ შეთანხმების შემდეგ არ განიხილება ყველა, ვინც ნაწარმოებიც განთავსდება. ეს განსაკუთრებით ეხება ქართულ, საქართველოს მოქალაქე ავტორებს, რადგან YouTube-ზე განთავსე YouTube-ის მიერ გადახდილი ჰონორარი სწორედ მათზე განაწილდება ეს შეთანხმებაში დევს, რასაც ჩვენ ხელი მოვაწერეთ YouTube-თან და უკვე დაითვლება უკვე არსებული ნაწარმოები YouTube-ი ამ შეთანხმების საფუძველზე იღებს, აიღო მან ვალდებულება, რომ
ის ყოველთვის ბოლოს გამოგვიგზავნის ჩვენ ანგარიშს და მოგვაწოდებს დეტალურ ინფორმაციას, ვისი რამდენი ნაწარმოები რამდენჯერ განთავსდა და რამდენჯერ მოხდა მისი ნახვა. სწორედ ამის მიხედვით მოხდება ყოველთვიურად გადახდილი ჰონორარის განაწილება. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გამომდინარე იქიდან, რომ უკვე ლეგალურ ჩარჩოში მოექცა ეს ყველაფერი, ქართველ ავტორებს ასევე ეძლევათ შესაძლებლობა, რომ მოახდინონ საკუთარი ნაწარმოებებით მონეტიზება. ანუ მოახდინონ, გამოიმუშაონ დამატებითი შემოსავალი, რაც გავრცელებული პრაქტიკაა YouTube-ის შემთხვევაში, და მათი ვიდეოების ნახვის შედეგად მიიღონ ის ანაზღაურება YouTube-დან დამატებით, რასაც YouTube-ი სთავაზობს ყველას, სადაც ეს ამ ლიცენზიას ფლობს. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ სხვა დიდი მოთამაშეები ბაზარზე მსოფლიოში, რომლებიც არიან და ჯერ ჩვენს ქვეყანაში არ შემოსულან, თუმცა შემოვლენ ადრე თუ გვიან, მათთვის ძალიან კარგი პლატფორმაა ის, რომ YouTube უკვე ლიცენზირებულია და ისინი გაცილებით უფრო მეტი სანდოობით იქნებიან განწყობილები. მე საუბარი მაქვს იგივე Spotify-ზე, iTunes-ზე და ასე შემდეგ. სხვაში საინტერესო საკითხია, აი ფინანსური მოგების გარდა კიდე გასარგებელი მოაქვს ავტორისთვის აი ამ ლიცენზიას? ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თავად YouTube-ის წარმომადგენლობამ ასეთი განცხადება გაავრცელა, რომ მათ ყავთ ჯგუფი სპეციალური, რომლებიც YouTube-ის მეშვეობით აკეთებენ ეგრეთ წოდებულ აღმოჩენას ახალი არტისტების. როდესაც ქვეყანა, ანუ ქვეყანაში YouTube-ი ფლობს ლიცენზიას, ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ჯგუფი უკვე აკვირდება ამ ქვეყნიდან ატვირთული ყველა არტისტის შემოქმედებას და ხდება პრაქტიკაში ხშირია შემთხვევა, როდესაც სწორედ აი ამ საშუალებით აღმოუჩენიათ არტისტი და მათთვის სხვადასხვა შეთავაზებები გაუკეთებიათ. ანუ ეს კიდევ დამატებითი შესაძლებლობაა ჩვენი არტისტებისთვის, რომ გაიზარდოს მათი შემოქმედების არეალი და მათ საკუთარი პროდუქტი უფრო ფართო საზოგადოებას გააცნონ. აქამდე, რადგან არ იყო ეს ლიცენზირებული, ნაკლები იყო ყურადღება, ნაკლები იყო ნდობა, რადგან მეკობრულად ხდებოდა ამ ყველაფრის განთავსება და ბუნებრივია, რომ ეს უკვე დამთავრდება. და კიდევ ერთი ფაქტორი, რომელიც აუცილებლად უნდა აღნიშნო, არათუ მხოლოდ ჰონორარს მიიღებენ, არამედ იმ შემთხვევაში, თუ ავტორის ნების საწინააღმდეგოდ განთავსდება რაიმე YouTube-ზე, YouTube-ი ავტომატურ რეჟიმში ახორციელებს ამის ამოღებას, საკუთარი დაბლოკვას, და ეს პრეცედენტი უკვე შეიქმნა აი ამათი დღის განმავლობაში რამდენჯერმე, როდესაც იქ არა მარტო ინგლისური, არამედ ქართული წარწერითაც მიდის ახსნა განმარტება, თუ რატომ ხდება ამის დაბლოკვა, იმიტომ რომ ეს არის უნებართოდ განთავსებული, ეს არ ამაზე არის ავტორის ნებართვა და ავტორს არ სურს, რომ ეს ვიდეო, ესა თუ ის ვიდეო იყოს განთავსებული ამა თუ იმ კონტექსტში. აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ასევე პროექტზე, რადგან ცოტა დრო გრჩება, რომელსაც ახორციელებს ასოციაცია, ეს არის საავტორო და მომიჯნავე უფლებები საქართველოში. საინტერესოა მიზანი ამ კონკურსის ჩატარების და ეს არის კონკურსი სტუდენტებისთვის გამოაცხადეთ, ну ჩვენი ასე ვთქვათ ძირითადი აქცენტი გადატანილი გვაქვს ამ შემთხვევაში ახალგაზრდა თაობაზე, ვინც ჩართულია ამ თემ კუთხით საავტორო უფლებების დაცვაში, განხორციელებაში, და სწორედ ამიტომ ჩვენ კიდევ ერთი შესაძლებლობა შევთავაზეთ მათ, რომ ჩვენ და სოფლიო პროექტების ორგანიზაციასთან ერთად, მათთან ერთად შევთავაზეთ, რომ ნებისმიერი იდეა, რომელიც იქნება მოწოდებული და ეს იდეა დაიმსახურებს მოწონებას კომისიის მიერ, დაფინანსდება და ეს იდეა განხორციელდება, რაც ბუნებრივია უნდა მოემსახუროს საავტორო უფლებების განვითარებას, საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლებას და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ვიმეორებ, ძირითადი პრობლემა ჩვენს ქვეყანაში და ჩვენ ტიპის ქვეყნებში, სადაც ჯერ კიდევ განვითარების დაბალ საფეხურზეა ეს ყველაფერი, არის საზოგადოებრივი ცნობიერების დაბალი დონე. და პროექტში, ვინც მიიღებს მონაწილეობას, დარწმუნებული რა ინტერესებს სტუდენტები გვიყურებენ ჩვენშეთ, რა კრიტერიუმებს უნდა აღმოყოფილიყვნენ და როგორი ტიპის პროექტი უნდა შემოიტანონ? ყველა კრიტერიუმი მთლიანად აღწერილობა პროექტის განთავსებულია ჩვენს ვებგვერდზე, ჩვენს Facebook გვერდზე, მათ შეუძლიათ ეს აქტივობა უკვე დაწყებულია, განაცხადები გამოგზავნილია. იდეას რაც შეეხება, ეს უნდა იყოს განხორციელებადი, ბუნებრივია, იმ ბიუჯეტში ჩატევადი, რაც ჩვენ გამოცხადებული მოგეს არის 3000 ლარამდე დაფინანსება, და იდეა უნდა მოემსახუროს როგორც თქვის ავტორო უფლებებს და თვალნათლი და რაღაცნაირად გზავნილი იყოს ეს საზოგადოებისთვის, რომ საავტორო უფლება არის მნიშვნელოვანი კერძო საკუთრება და მას ჭირდება დაცვა. და კიდევ საინტერესო ასოციაციის გეგმები, სამომავლო და პროექტები, რას გეგმავთ? ჩვენ ბუნებრივია მუშაობთ შოუ რეჟიმში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრია ჯერ
კიდევ პრობლემა და იმ კონტექსში სწორედ როდესაც ჩვენ ასოცირების ხელშეკრულების მოვაწერეთ უკვე ხელი როგორც სახელმწიფომ და ვალდებულებაა რომ ინტელექტუალური საკუთრება იყოს დაცული სათანადოდ საავტორო უფლებების ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება სწორედ ამ კონტექსშიც თუ განვიხილავთ YouTube-თან ხელმოწერილ ლიცენზიას ესეც ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯია გეგმები ძალიან ბევრი გვაქვს ყველა მიმართულებით ეს შეეხება როგორც ახალი სფეროების ახალი სეგმენტების ასოცირებას ასევე ბუნებრივია პირველი მიზანი არის ის რომ რაც შეიძლება მეტი ჰონორარი შევაგროვოთ და გადაუხადოთ ავტორებს. და საინტერესო ესეთი მონაცემი გვაქვს 2016 წელს შეგროვებული ჰონორარი ეს არის 4 მილიონზე მეტი ხო და 30%-ით აღემატება წინა წლის მონაცემს. აქედან გამომდინარე რომ დაიდო ეს ხელშეკრულება ალბათ უფრო თქვათ ასოციაციაში გაწევრიანებაც ბევრი ავტორისთვის იქნება მეტად გაწევრიანების დინამიკა საკმაოდ პოზიტიურია იმიტომ რომ ბუნებრივად ხედავს ავტორი რომ სარგებელი წლიდან წლამდე იზრდება და ჩვენ ყოველწლიურად მეტობა გვაქვს ასე ვთქვათ ზრდა გვაქვს შეგროვებულ და განაწილებულ ჰონორარში ეს ბუნებრივია სწორედ აი ამ შრომის შედეგია რომელსაც ჩვენი გუნდი თავდაუვალავად აკეთებს და გვინდა რომ აი 2017 წელიც უკეთესი იყოს ვიდრე 16 შემდეგი ასე შემდეგ და ნუ თუ ჩვენ შევადარებთ რამდენიმე წლის წინანდელ მონაცემს მე მაგალითად სტატისტიკას თუ ავიღებთ 2011 წელს მაგალითად ამ ორგანიზაციას სულ რაღაც 250,000 ლარის ჰონორარი ჰქონდა შეგროვებული წლის განმავლობაში და დღეს უკვე 4 მილიონი გვაქვს ეს ნიშნავს იმას რომ ვითარდება და იზრდება ასევე ჰონორარი რომელიც შემდის საქართველოს ფარგლებს გარეთ ფარგლებს გარეთ კი და სულ უფრო და უფრო მეტი ორგანიზაცია ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია და ეს 150 ქვეყანა ამ სოფლიოში დაახლოებით თუ მეტი კიდევ ისინი კიდევ სულ უფრო და უფრო კარგად აკონტროლებენ ამას იმიტომ რომ ჩვენგანაც ბუნებრივი ადეკვატური რეაქცია აქვს მოთხოვნის თვალსაზრისით და მათი კუთვნილი ჰონორარის მათთვის გადახდის თვალსაზრისით ძალიან დიდი მადლობა საინტერესო სიახლეა და მეტად საჭირო მე მგონი ჩვენი შემდეგი ბლოკი სტუმრებთანაც გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს რადგან მუსიკაზე გვაქვს საუბარი ჩვენ გავაგრძელებთ ამ თემა და ვიხილოთ სოფლიოში მომხდარი ახალი ამბები ხელოვნებისა და მეცნიერების სფეროში